Batumis სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის მუსიკალური ფესტივალი ბათუმური გაზაფხული 16-24 აპრილი ძველი ბათუმის ფოტოების თანამედროვე ბათუმელ ფოტოგრაფთა და მხატვართა გამოფენა შოთა გუჯაბიძე, ამიკო ქავთარაძე, გურამ ტურაშვილი, მამუკა ჩხიკვაძე, ირაკლი ძნელაძე, მანანა ქველიაშვილი, აკაკი ჯაში, ბექა ბოლქვაძე, გიორგი ბოლქვაძე. Ილეთები და აბონემენტები იყიდება ბათუმის ხელოვნების ცენტრის სალაროებში. მისამართი ოდისეი დიმიტრიადის ნომერი 1. Telefoni 599 09 96.